ვაი ვაი ვაი. ნისანი. შავი, ეს არის L7 Maxi. L7 Maxi, ანუ ტოპ ვერსია, თავის ლიდარით, ორენჯი სალონით, კაი დისკებით, ძალიან მაგარი ავტომობილია. გარბენი სულ აქვს 13,000. 13,000 გარბენი. ვაფშე არაფერია მაგისთვის. ნისანი უკვე თავისთავად ძალიან განვითარებული ავტომობილია, ბევრ ქვეყნებშია უკვე და ჩვენს ქვეყანაშიც ნელ-ნელა უკვე შემოდის და შემოდის ეგ ავტომობილი. 41,000. 2024 წლის 41,000 თბილისამდე. აი ესეთი მშვენიერი. ასეთი ავტომობილები არსებობს ამ ფასებში, უფრო დაბალაც არსებობს, უფრო მაღალიც არსებობს, მაგრამ ეხლა ეს 41,000, მაგრამ მაინც დაგვირეკე, დავადგინოთ ყველაფერი, პირობები გვაქვს, იმერი მოტორს ჩამოგიყვანთ საუკეთესო ავტომობილს. დროებით.